საქართველოს რესპუბლიკის შერეული ძალების თბილისის გარნიზონის ჯარები საქართველოს რესპუბლიკის დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად აღლომზე მოწყობილია. აღლომის სარდალი გენერალ-მაიორი წკიძიშვილი. შეიარებული ძალების გენერალური შტაბის უფროსმა, თავდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ ავთანდილ წკიძიშვილმა რესპუბლიკის თავდაცვის მინისტრს გიორგი ყარყარაშვილის უპატაკა გზადყოფნის შესახებ. გამარჯობა ბატონო კადეტებო. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს. გამარჯობა ბატონებო. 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 გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღესასწაულს. გამარჯობა ბატონებო. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს.
თავისუფლად. თავისუფლად. ყარყარაშვილი. ბატონო ჯარისკაცებო, სერჟანტებო, ზემდეგებო, ოფიცრებო და გენერლებო. ნება მიბოძეთ სახელმწიფოს მეთაურის სახელით რესპუბლიკის პარლამენტის თავმჯდომარის საქართველოს შეიარაღებული ძალების მთავარსარდლის ბატონ ედუარდ შევარდნაძის საქართველოს რესპუბლიკის პარლამენტის, საქართველოს მინისტრთა კაბინეტის, თავდაცვის სამინისტროს სახელით მოგესალმოთ და მოგილოცოთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, 26 მაისი. 75 წელი გვაშორებს იმ ბედნიერ დღეს, როცა ქართველმა ხალხმა თავი იხსნა რუსეთის იმპერიის 17 წლის ბატონობისაგან და დაიბრუნა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკად გამოცხადდა, რასაც ზეიმით შეხვდა საქართველოს მოსახლეობა. მაგრამ არ გასულა დიდი დრო, 21 წლის თებერვალში ამჯერად უკვე ბოლშევიკური რუსეთის შეიარაღებული ძალების მიერ საქართველოს ოკუპაციისა და ანექსიის შედეგად ჩვენ მამულში კვლავ მოიგუგნაცა. მიუხედავად ამისა გაიმარჯვა სამართლიანმა საქმემ. საქართველოს კვლავ დამოუკიდებელ სახელმწიფოთა ფეხბურთში ჩადგა. დღეს ძალაუფლება დაკარგულმა კომუნისტურმა მაფიურმა ძალებმა, ყოფილმა საკავშირო სუკმა და რუსეთის მოყავისფრო მოწითალო ფერის სხვა რეაქციულმა ძალებმა, რომელიც რუსეთის იმპერიის რესტავრაციაზე ოცნებობენ, ადამიანური სახე დაკარგეს. არ ერიდებიან არავითარ სიბინძურეს, გეგმავენ და წარმართავენ სხვადასხვა ენთო კონფლიქტებს. კიდებენ ერთმანეთს საუკუნეების მანძილზე მეგობრულად ცხოვრებ მეზობელ ერებს. ამ ბნელი ძალების ნამოღვაწარია აზერბაიჯანსა და სასომხეთს შორის ატეხილი ომი. მესამე ძალის ნახელავია ოსთა და ქართველთა სამხედრო კონფლიქტი და ბოლოს აფხაზთა და ქართველთა შორის ატეხილი დაუნდობელი სისხლმღვრელი ომი, რომელმაც არაერთი სიცოცხლე შეიწირა. მეომრებო, სხვადასხვა სეპარატისტული ძალები საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ემუქრებიან. მათ გვერდში დგანან ამბიციური ძალები. მძიმე დღეები უდგას საქართველოს. ფიცის ერთგული ქართველი მხედრობა, აღმავლობის გზაზე მყოფი ქართველი შეიარაღებული ძალები მზად არიან უკანასკნელ სისხლისწვეთამდე დაიცვან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და დაუშველი არ დაწორონ ნებისმიერი მტრული ძალა და აგრესორი. ამის გარანტია ამ ბოლო დროს გადადგმული ნაბიჯებია. საქართველოს რესპუბლიკის თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში გადადის დღესდღე ცალ-ცალკე მოქმედი შეიარაღებული ძალები და შეიარაღებული ჯგუფები. შეიქმნა ერთიანი სარდლობა და გენერალური შტაბი. ზოლებში იწესობა და ყალიბდება რეგულარული ქართული არმია. ქართულ ეროვნულ სამხედრო ძალებში უკვე გამოჩნდა პირველი გვარდიული ნაწილები. გვარდიის სახელი მიენიჭათ სამშობლოსათვის ბრძოლებში სახელმოხვეჭილ ბესი ქუთათელაძის სახელობის საჩხერის ბატალიონს, გელა გიორგაძის სახელობის ტყიბულის ბატალიონს და ჯიმი მაისურაძის სახელობის შურეუფლენთა პოლკს. მეომრებო, აგრესიული ძალების მიერ მოხმეულმა ომმა 2-ზე მეტი 1000 ქართველი ვაჟკაცის სიცოცხლე შეიწირა. მინდა მოვიშვილიო დიდი ილიას სიტყვები, არ არის მკვდარი ვინც მოკვდეს და ხალხს შესწიროს დღენია. დიახ, ეს დევგმირები მარადიულობას და უკვდავებას ესიარენ და სამუდამოდ დაიძვეს ვინა ქართველი ხალხის გულებსა და ხსოვნაში. ბატონო ჯარისკაცებო, სერჟანტებო, ზემდეგებო, ოფიცრებო და გენერლებო, გაუმარჯოს არმიასა და მის მშობლიური ხალხის ერთობას, გაუმარჯოს საქართველოს ტერიტორიულ ერთიანობას, გილოცავთ ეროვნულ დღესასწაულს, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს, 26 მაისს. ვაშა!
Mena! Sağlığı! Rüşatı! Aşağı vicda! İhadit! Kadetta korpusu bir. Ayarşanabi! Arjunisa! Kan! Storema Arjunim! Distancja Ertime Khazisa! Nabijit! Yay! დაიწყო საზეიმო აღლუმი, რომელსაც ხსნის კადეტთა კორპუსი. კადეტთა კორპუსი 1992 წელს შეიქმნა. კორპუსს წინ მოუძლის პოლკოვნიკი დავით მამისტარაშვილი. საგულისხმოა, რომ კადეტთა კორპუსში სწავლობენ ჩვენი დაღუპული გმირების, აღმაშენების ორდენების კავალერების ჯიმი მაისურაძისა და კაკო ბედოშვილის ვაჟები. ამონაწერი საქართველოს ეროვნული საბჭოს და საქართველოს რესპუბლიკის 1918 წლის 20 აგვისტოს კანონიდან რეგულარული არმიის შექმნის შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის რეგულარულ ჯარს შეადგენს 2 ქვეითი დივიზია, სანაპირო ჯარი, ცხენოსანი ჯარის 1 ბრიგადა, 1 საარმიო артиლერიის ბრიგადა, საპიორთა 1 ბატალიონი, 1 სატექნიკო ბატალიონი, 1 საავტომობილო ასეული, 1 ჯავშნოსანი ასეული და 1 საავიაციო გუნდი. მაშინ ურთულეს პირობებში სწრაფად ყალიბდებოდა ეროვნული ჯარი. დამოუკიდებელი რესპუბლიკის სამხედრო დოქტრინა იმთავითვე მუდმივი საერთაშორისო ნეიტრალიტეტის პრინციპზე იყო დაფუძნებული. ეს უაღრესად კეთილგონივრული, ანგარის გასაწევი და საპასუხისმგებლო მემკვიდრეობაა, რომელსაც უყოყმანოდ იზიარებს დღევანდელი საქართველო. ახლა უნდა შეიქმნას ახალი ჯარი, პროფესიულად მომზადებული, კარგად შეიარაღებული, სანიმუშო დისციპლინირებული. მავანი შესაძლოა სკეპტიკურად უყურებს ამ პერსპექტივას, მაგრამ ცხოვრება ყველაფერს თავის ადგილს მიუჩენს და რადგან არსებობს სახელმწიფო, მას აუცილებლად ეყოლება მოქალაქეთა უსაფრთხოების, საზღვრების დაცვისა და ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნების საიმედო გარანტი. ტრიბუნებს ჩაუარეს თავდაცვის სამინისტროს ოფიცერთა ასეულმა, სამხედრო აკადემიის კურსანტებმა, ჩოლოყაშვილის პოლკმა, ბატალიონმა შავნაბადამ, რომელმაც აფხაზეთში ბრძოლებით ისახელა თავი, მათ წინ მიუძღოდათ პოლკოვნიკი კობა კობალაძე. ეს ახალგაზრდები კი გომბორის მედესატეთა ბატალიონის მებრძოლები არიან. ტრიბუნების წინ ცხოვრი ნაბიჯებით მიდიან მეკავშირეების ასეულის მებრძოლები. სხვათა შორის ეს ასეული წელს 24 თებერვალს შეიქმნა. მათ წინ მიუძღვის ვიცე-პოლკოვნიკი ოთარ ჩუქლაშვილი. მოგეხსენებათ მეკავშირეთა დანიშნულება მათი ურთულესი მოვალეობა.
რის წყალობით გაირღვა 60 წლიანი ვაკუუმი სამყარო ისტორიის გარეშე. ისტორია მოვლენებსა და პროცესებს დროის სიფრთხეში განიხილავს. დრო შობს ადამიანებს, იბადებიან, იზრდებიან, მიდიან თაობები, რჩება მოგონება და სახელი, რომელიც მხოლოდ სამშობლოსათვის გაწეული კეთილი საქმით განისაზღვრება. ასეთი სახელებით კი განუზომლად, გამორჩეულად დიდარია საქართველო. 1920 წლის მაისის დამდეგს თბილისში მოხდა ბოლშევიკთა შეიარაღებული გამოსვლა, რომელიც ადვილად უვნებელთხვეს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობის ძალებმა. სწორედ ამ დროს 2 მაისს წითელმა არმიამ საქართველოს საზღვრები გადმოვახა. შემდეგ იყო უშედეგო დიპლომატიური მცდელობა. 1921 წლის 25 ფევრალს წითელმა არმიამ თბილისი დაიკავა. საომარი ოპერაციები მარტის მეორე ნახევარში დასრულდა და დაიწყო კიდევ ერთი ახალი ეტაპი, კვლავ დამოუკიდებლობისაკენ ბრძოლისა. კანონზომიერიცაა და პარადოქსულიც. ამის შემდეგ იმპერიის წინააღმდეგ საბრძოლველად საქართველოში მოქმედი ყველა პოლიტიკური პარტია გაერთიანდა. დაიწყო ქართველი ხალხის მხედრული დარაზმვა და აჯანყებისათვის მზადება, რომელსაც ხელმძღვანელობდა სამხედრო ცენტრი. თავმჯდომარე გენერალი კოხტა აფხაზი, წევრები: გენერალი ანდრონიკაშვილი, გენერალი წულუკიძე, პოლკოვნიკი ხიმშიაშვილი, პოლკოვნიკი მუსხელიშვილი. პარტიზანული რაზმების მეთაურებად დაინიშნენ ქართლში მიხეილ ლაშქარაშვილი, კახეთში ქაქუცა ჩოლოყაშვილი, გურიაში გენერალი ყარალაშვილი, ბათუმში გენერალი ფურცელაძე და კიდევ ვინ მოსვლის რამდენი. საუკეთესო გვარიშვილები, საამაყო მამულიშვილები, უმრავლესობამ ჩეკას ჯურღმულებში რომ განუტევეს სული. ვინც გადარჩა ემიგრაციაში წავიდა და იქ სამუდამო ოცნებად და ერთადერთ ნუგეშად წარიტანა საფლავში ერთი მუჭა მშობლიური მიწა. ჩვენ მათი შთამომავლები ვართ. ღმერთმა ამ ბიჭებს ახლა რომ წყობრად მოდიან ბრძოლის ველზე გასვლა აღარასოდეს დააჭირვოს, მაგრამ მათ ძარღვებში ისეთი სისხლით უხს, მხოლოდ გმირობასა და თავდადებისკენ რომ უბიძგებს ადამიანს. ჩვენ ხომ სოციალიზმის ეპოქის სკოლებშიც კი იმას ვსწავლობდით, სამშობლოს არ ვისწავართმევთ, ჩვენც ნურვინ შეგვეცილება, თორემ ისე დღეს დავაყრით, მკვდარსაც კი გაეცინება. საქართველოს შინაგანი ჯარების მარში. წყობრი, მტკიცე ნაბიჯებით მიემართებიან ტრიბუნებისაკენ საქართველოს შინაგანი ჯარის კოლონები. მათ წინ მოუწვდეს შინაგანი ჯარების სარდალი გენერალ-მაიორი გელა ლანჩავა. მტკიცეა მათი მოწოდება. ქვეყანაში სამართლებრივი წესრიგისა და კანონიერების განმტკიცება, ბრძოლა მშვიდობის დამყარებისათვის, ქვეყნის დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნებისათვის. შინაგანმა ჯარმა, როგორც ჩვენი სამშობლოს შეიარაღებული ძალების აქტიურმა შემადგენელმა ნაწილმა, საქმით დაადასტურა დიდი მისიის ასრულებისათვის მზადყოფნა სამშობლოსა და ერის წინაშე დადებული მიწის ელფულება. დიდია წვლილი, რომელიც შინაგანი ჯარების მოტომსროლელებმა, ტანკისტებმა, артиლერისტებმა, ფრინავებმა, მეკავშირეებმა და მესანგრეებმა თავიანთი სარდლის გენერალ-მაიორის გელა ლანჩავას უშუალო მეთაურობით შეიტანეს სამაჩაბლოსა და აფხაზეთში თავსმოყრეული კრიზისული სიტუაციების მოწესრიგებაში, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებაში. განსაკუთრებით თავისახელეს პირველი ოპერატიული ბრიგადის საპატრულო, პოლკისა და სპეცდანიშნულების ბატალიონების, გორისა და სოხუმის ბატალიონების მებრძოლებმა. დღეს ამ ისტორიული აღლუმის მონაწილეთა შორის ვხედავთ უკვე ვალმოხტილ მეომრებს, მხედრებს. მიუხედავად შინაგანი ჯარების ხანმოკლე გზისა, უკვე მოახერხდა მაღალი საბრძოლო პროფესიონალიზმის მიღწევა. მათი მორალურ, პოლიტიკური და მხედრული შემართების კრედოა ბედნიერია ის, ვისაც სამშობლოსათვის უწევს გული. მე-20 საუკუნეში ისტორიის საათის ისრების შეჩერების, აღრების მცდელობამ კიდევ ერთხელ ხელუყუღმა დაატრიალა საქართველოს ბედის პორვალი. გადამფრიალთა მიერ დათესილმა სარაველამ იხარა ჩვენში. მის მოძელვას კი უამრავი სიცოცხლე შეეწირა. ძნელი სათქმელია 18-20 წლის უწვერულ ვაშო ბიჭზე გმირულად დაიღუპაო თან სად, თბილისში, აფხაზეთში, სამაშაბლოში, საკუთარ სამშობლოში, სადაც ყველა მოყვარეთ მიაჩნდა. სადაც ერთმანეთს მრავალი ერის შვილი,
სადაც სიტყვა ტოლერანტობას თითქმის არ წყმარობდნენ, რამე თუ ის ცხოვრების ნორმა იყო. დამოუკიდებლობის აქტს ქართველებზე არანაკლებ ლოგიკა გამორიცხავს, რომ ამ ხალხის შთამომავლები მოსისხლე მტრებად ქცეულიყვნენ, რომ არა ძველის ძველი. მომიტევეთ ამორალური პრინციპი, დაყავი და იბატონე. გჯერა, დღეს ისე როგორც არასდროს, რომ გარეშე ძალის უხეში მცდელობა სრული კრახით დამთავრდება. 1918 წლის 26 მაისს გაგლოევი მთელი რესპუბლიკის გასაგონად ამბობდა. იმედია საქართველო აიცნეს იმ განსაცდელს, რომელიც მას გარეშე მტრისაგან მოელის. სამწუხაროდ ვერ აბიცდინეთ. ჩვენც მრავალი ცოდვა მიგვიწვის იმას წინაშე, ვისაც ჯერ სიყვარული, სიცოცხლე არ უნახავს და ისე განუტევა სული ბრძოლის ველზე. ძაძით მოსილი დედების, ცოლების, დების, იმ ბავშვების წინაშე მამები რომ არც უნახავთ. მოგვიტევეთ ბიჭებო ჩვენი შეცდომები. ღმერთმა თქვენი წილი სიცოცხლეც თქვენ შვილებს არ ბუნოს. ძვირად გვიჯდება თავისუფლება, მაგრამ უმანკო სისხლი უკვალოდ არ ჩაეგვის. თქვენს გმირობას, თქვენს ხსოვნას ქვეყანა საანთლებად აინთებს, მანამ, სანამ იარსებობს საქართველო. შინაგანი ჯარების ჯავშან სატანკო ტექნიკა და არტილერია, რომელსაც წინ მოუძღვის პირველი ოპერატიული ბრიგადის მეთაური გენერალ-მაიორი გუჯარი ურაშვილი. დღეს ყველასათვის ცხადია, რომ დიდი უდიდესი მნიშვნელობა აქვს საბრძოლო ტექნიკას ქვეყნის უსაფრთხოების საქმეში. ამიტომაც განსაკუთრებით სასიხარულოა დღეს ამ საზეიმო წუთებში, როცა ვხედავთ ჩვენი ქვეყნისათვის პოლიტიკური და ეკონომიკური მძიმე კრიზისის პირობებში შინაგანი ჯარების ამ უდიდეს ძალისხმევასა და მზადყოფნას.
აღნიშვნის შესახებ. 1922 წელს საბჭოთა ხელისუფლებას დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნაზე ოფიციალური გადაწყვეტილება არ მიუღია. 1923 წლის 26 მაისის აღნიშვნის მცდელობას საგანგებო კომისია აკონტროლებდა. 24 წლის ამბების ეროვნულ-განმათავისუფლებელი აჯანყების შემდეგ საქართველოში დამოუკიდებლობის დღის რაიმე ლეგალური ფორმით აღნიშვნა წარმოუდგენელი გახდა. ასეთია მოკლე, მშრალი და მრავლისმეტყველი ქრონიკა. მზიანი, მხიარული, წელში გამართული ქართული ხალხის საყოველთაო ზეიმის, ეროვნული დღესასწაულის დღე, ასეთია 26 მაისის, ბარდობისთვის მომავალი. მეხსიერება დაშორდეს პიროვნებებს, ფერფლით დაიფარება მათი შეცდომები. ცოცხალის წყლით ნახურები აღსდგა ძველი საქართველო და მისი ჩაგვრა შეუძლია მხოლოდ მისი შვილების სულმოკლეობას, წერდა ზურაბ ავალიშვილი. ძნელია ცხოვრების მკაცრი გამოცდის ჟამს ამაზე ლაპარაკი. ძნელია, რადგან მრავალ სიავეს ჩავდივართ, მაგრამ ჩვენ ხომ ვიყავით და კვლავაც ვიქნებით სულგრძელი, ღრმობიერი, კეთილშობილი, მამაცი ერი. ჩვენ ვაშკაცობა ძველთაგან მოგვდგამს. ახლის ასაშენებლად ისტორიამ საუკეთესო ტრადიციათა მყარი საძირკველი დაგვიტოვა. მისი შენახვა და გამაგრება ახლა ჩვენს ხელთაა. საზეიმო აღლუმი დასრულდა. სულ რამდენიმე წუთში თბილისში საფუძველი ჩაეყრება ახალ საკათედრო ტაძარს. ეს სიკეთის მომასწავებელია და მიუხედავად იმისა, რომ ტაძრისკენ და სიკეთისკენ მიმავალი გზა უფრო სწორედ ბილიკი, ვიწროა და ეკლიანი. მიუხედავად იმისა, რომ თბილისში დღესაც მოღრუბლული ამინდია, იმენდი და წმენა გვკარნახობს, რომ საქართველოში უკვე დადგა დიდი ხნის ნანატრი გაზაფხული.